აი აქ ვცხოვრობ, ურეკის დაბა ურეკი, წერეთლის ქუჩა. ჩამოგვენგრა ყველაფერი, აგერ მეგობართან ვცხოვრობ. არაფერი ყურადღება, არაფერი. არანაირი. უბრალოდ აგერ ჩემმა მეზობელმა დარეკა, რო ჩამოინგრა 112-ში დარეკა, ყურადღება მომაქცია. მოვიდნენ და რა ისე ქვია, გადაუღეს და წავიდნენ. აი მობრძანდით. აი ესე მე მეორე სართულზე თუ წამოვბრძანდებით ვერა ვარ ფიზიკურად და აგე აი აქეთ არის ყველაფერი ჩამოშვებულია რა. იქით უფრო ისაა, რა ქვია. იქით ვერ გაგიგებთ ძაღლი და ისაა რა. პირველი ჩამოინგრა ეს. რა მნიშვნელობა ყველაში ჩამონგრეულია, ყველა ერთი მწუხარებითა ვართ და პირველი ჩამოინგრა აქეთ და მერე ნელ-ნელა ის დეპუტატებთან და იმებთან რომ მივედი აქ ჩვენ გამგებლებთან 112-ში დარეკეთო. შრომა ურეკი წყალწმინდა. ერთ ქუჩაზე შემოდის ისა შრომაში და იმაში გუშინ ჩამოიტანეს რაღაცა ისა ქვია დახმარება და ისეთი. ურეკში არაფერი მაგნაირი არ მოხვდა რა. არც ისე ქვია ელემენტარული ყურადღებაც კი არ გამახვილებულა. ელემენტარული ისე ვეკითხე დეპუტატს. მეთქი რა ვქნათ დამაკვალიანე როგორ უნდა მოვიქცე მეთქი და 112-ში დარეკეო. 112-ში დარეკილი იყო პირველი აი მეზობელმა. რო ჩამოინგრა თუ არა დილი 7 საათზე მეზობელმა იცი ხმა რო არ გავეცი დარეკა. აი აქ მეძინა მეთქი ისე რაღაცები იქ ზემოთ არ ვიყავი, ჩამოვედი და რაღაცა ის ზემოდან რო ჩამოვედი ზემოთ მეძინა და ისე თუ გინდათ განახებთ სად მეძინა და როგორ ჩამოვედი და კიდე კაი მადლობა ღმერთს რომ ლოგინზეა დაცემული ყველაფერი.